მშვიდობის პირდაპირ ეთერში ქრონიკის მთავარი საინფორმაციო გამოშვება ახალ ამბებს სოფლო კიკილაშვილი გაგაცნობთ. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ფონიჭალის დასახელებასა და მარნეულის რაიონში ნარკოდანაშაულისთვის 6 პირი დააკავა, მათ შორის 4 მსხვილი ნარკორეალიზატორია. ამოღებულია განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალება. გამოძიებით დადგინდა, რომ აღნიშნული პირები სხვადასხვა სახის ნარკოტიკულ საშუალებას სისტემატურად ასაღებდნენ. ჩადენილი დანაშაული 8-დან 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. სამართალდამცველებმა დაკავებულისგან რამდენჯერმე სხვადასხვა სახის ნარკოტიკული საშუალების საკონტროლო შესყიდვა და ფარული ვიდეო და აუდიო ჩაწერა განახორციელეს. ასევე მათი პირადი და საცხოვრებელი სახლის შრეკისას სხვადასხვა სახის ნარკოტიკები ამოიღეს. გამოძიება განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის ფაქტზე მიმდინარეობს, რაც შეეხება ფონიჭალას. დასახლებაში პოლიციამ წარსულში ქურდობისთვის ნასამართლები 1999 წელს დაბადებული პირი დააკავა. დაკავებულის პირადი და საცხოვრებელი ბინის შრეკისას ნივთმტკიცებად 4 კილოგრამამდე ნარკოტიკული ნივთიერება ჰეროინი ამოიღეს. დანაშაული 8-დან 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. სოფელ ფონიჭალასა და მარნეულის რაიონში კომპლექსურად ჩატარებული ფართომასშტაბიანი ღონისძიებების შედეგად მოსამართლის განჩინების საფუძველზე 4 მსხვილი ნარკორეალიზატორი დააკავეს. გამოძიებით დადგინდა, რომ აღნიშნული პირები სხვადასხვა სახის ნარკოტიკულ საშუალებას სისტემატურად ასაღებდნენ. მათ მიერ ჩადენილი დანაშაული 8-დან 20 წლამდე ან უვადოდ თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. სამართალდამცველებმა დაკავებულებისგან რამდენჯერმე განახორციელეს სხვადასხვა სახის ნარკოტიკული საშუალების საკონტროლო შესყიდვა და ფარული აუდიო ვიდეო ჩაწერა. ასევე მათი პირადი და საცხოვრებელი სახლის შრეკისას ამოღებულია სხვადასხვა სახის ნარკოტიკული ნივთიერებები. გამოძიება განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონოდ შეძენა, შენახვის და გასაღების ფაქტზე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 260 მუხლის მე-6 ნაწილით მიმდინარეობს. დიღომში ბინის გაქურდვის ბრალდებით ერთი პირი დააკავეს. 1991 წელს დაბადებული პირი ქურდობის ბრალდებით მოსამართლის განჩინების საფუძველზე დააკავეს. დანაშაული 3-დან 5 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გამოძიებამ დაადგინა, რომ ბრალდებულმა დიდ დიღომში ერთ-ერთი მოქალაქის საცხოვრებელი სახლიდან ოქროს სამკლავრები და ბიჟუტერია მოიპოვა, რის შემდეგაც შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. სამართალდამცველებმა ნაქურდალი ნივთები ნივთმტკიცებად ამოიღეს. გამოძიება ქურდობის ფაქტზე სისხლის სამართლის კოდექსის 177 მუხლით მიმდინარეობს. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციული სააგენტოს თანამშრომლებმა საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ქრთამის მიცემის ფაქტზე ერთი პირი დააკავეს. გამოძიებით დადგინდა, რომ მოქალაქემ საცხოვრებელი ბინიდან მობინადრეთა გამოსახლების პროცესის დაჩქარების სანაცვლოდ აღსრულების ეროვნული ბიუროს აღსრულების პოლიციის ოფიცერს ქრთამის სახით 500 ამერიკული დოლარი შესთავაზა, ხოლო 300 ამერიკული დოლარი წინასწარ გადასცა. გამოძიება ქრთამის მიცემის ფაქტზე სისხლის სამართლის კოდექსის 329 მუხლის მეორე ნაწილით მიმდინარეობს, რაც სასჯელის სახით 4-დან 7 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გამოძიებას სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციული სააგენტო აწარმოებს. გამოძიებამ დაადგინა, რომ აღნიშნულმა პირმა საცხოვრებელი ბინიდან მობინადრეთა გამოსახლების პროცესის დაჩქარების სანაცვლოდ აღსრულების ეროვნული ბიუროს აღსრულების პოლიციის ოფიცერს ქრთამის სახით 500 ამერიკული დოლარი შესთავაზა, ხოლო 300 ამერიკული დოლარი წინასწარ გადასცა. გამოძიება ქრთამის მიცემის ფაქტზე მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 329 მუხლის მეორე ნაწილით, რაც სასჯელის სახით ითვალისწინებს 4-დან 7 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას. ქურდობის ფაქტი მე-15 მიკრორაიონში ლეონიდის 32 ნომერში ავეჯის საამქრო გაძარცვეს. საამქროდან ხელსაწყოები მოიპარეს, როგორც TV4 შინაგან საქმეთა სამინისტროში განუცხადეს, მიღებული შეტყობინების საფუძველზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 177 მუხლით დაიწყო, რაც ქურდობას გულისხმობს. სახელმწიფო სტრუქტურებში დანაშაულის გახსნის მაჩვენებელი 0%-ია. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით ივნისში სამოხელეო დანაშაულის 41 შემთხვევა დარეგისტრირდა, თუმცა აქედან ვერც ერთი საქმე ვერ გაიხსნა. დანაშაულის ამ ჯგუფებიდან ყველაზე მეტი 25 შემთხვევა სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტებას ეხება. საქმის მონაცემების თანახმად გასულ თვეში 5 სამსახურებრივი გულგრილობისა და ქრთამის აღების ფაქტი დაფიქსირდა. 4 კი
სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების. თითო სამსახურებრივი სიყალბისა და ქრთამის მიღების ფაქტებს ეხებოდა. რუსთავის მერიაში ტრანსპორტის საკითხებთან დაკავშირებით შეხვედრა გაიმართა. შეხვედრას მარიამ ბაზალი დაესწრო და ის პირდაპირ ეთერში დეტალებზე მოგვიყვება. მარიამ, რას ეხებოდა საკითხები, რაზეც დღეს იმსჯელეს? მოგესალმებით სოფო, სხდომაზე კომისიის წევრებმა იმ კრიტერიუმებზე იმსჯელეს, რასაც უნდა აკმაყოფილებდეს ნებართვის მაძიებელი საკონკურსო პირობების მიხედვით, საქალაქთაშორისო M3 კატეგორიის ტრანსპორტის ტექნიკურ დეტალებსაც მიექცევა ყურადღება, ასევე პირობების მიხედვით გათვალისწინებული იქნება ის ლოკაციები, საიდანაც მოხდება ავტობუსების გასვლა, ასევე ინტერვალი, რა ინტერვალითაც იმოძრავებენ რუსთავი-თბილისის მიმართულებით ავტობუსები. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ, რა განცხადება გაკეთდა სხდომასთან დაკავშირებით. როგორც იცით, საუბარი არის რუსთავ-თბილისის საქალაქთაშორისო მარშრუტზე M3 კატეგორიის ანუ ავტობუსების დამატებაზე მგზავრთა გადაადგილებისთვის. დღეს კომისიამ იმსჯელა იმ კრიტერიუმების შესახებ, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს ნებართვის მაძიებელი. ეს იქნება ლოკაციები, საიდან უნდა გავიდეს ავტობუსი, რა ინტერვალით უნდა გავიდეს, რა ტიპის სატრანსპორტო საშუალება უნდა იყოს. საუბარი არის 3 ლოკაციაზე. ერთ-ერთი ლოკაცია ეს არის რკინიგზის სადგური, მეორე არის ყოფილი ძველი რუსთავ-თბილისის გაჩერება, მესამე ლოკაცია არის ქალაქის გასასვლელი, თუმცა კომისია მსჯელობს 3-ვე მათგანზე და ფიქრობს, რომ შეარჩიოს ისეთი ლოკაცია, რომელიც იქნება მაქსიმალურად მორგებული მგზავრების ინტერესებზე, რაც იქნება კომფორტული რუსთაველი მგზავრისთვის, რომ მათ ადვილად შეძლონ თბილისში გადაადგილება და იაფად, რა თქმა უნდა. დღეს საუბარი იყო ასევე მგზავრობის ტარიფზეც, რომელიც შეიძლება იყოს მინიმალური და მაქსიმალური. ეს ახლა სამსჯელო არის. ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად მორგებული იყოს ყველა სოციალურ ფენაზე ის ტარიფი, რომელსაც დაადგენს დღევანდელი კომისია. კომისიის დადგენილების შემდეგ უკვე მერია მოამზადებს დადგენილების პროექტს, რომელიც გადაეცემა საკრებულოს. მას შემდეგ, რაც უკვე საკრებულო იმსჯელებს აღნიშნული თემის გარშემო, უკვე წავა მოქმედებები, რომლის შემდეგაც გამოცხადება ტენდერი და ასე შემდეგ კანონის შესაბამისად უკვე რაც გამიზნულია იმაზე, რომ დაინიშნოს ავტობუსები აღნიშნულ მარშრუტზე. მას შემდეგ, რაც მერია მოამზადებს დადგენილების პროექტს, საკითხი მსჯელობისთვის საკრებულოს გადაეცემა. მადლობა პირდაპირ ეთერში მარიამ ბაზალი საუბრობდა, ჩვენ განვაგრძობთ გამოშვებას. დაშბაშის კანიონზე ებრაული მრავალმილიონიანი ინვესტიცია განხორციელდება, რომლის ფარგლებში ადგილზე 240 მეტრიანი შუშის ხიდი, ზიპლაინის სასტუმრო საკობი ობიექტი, მუსიკალური სივრცე და ავტოსადგომი მოეწყობა. ინვესტიციას ებრაული კომპანია გასლენდი განახორციელებს. ქვემოთ ქართლში სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაციაში პროექტთან დაკავშირებით იმსჯელეს. მხარის პირველ პირს ეკოტურისტული ობიექტის განვითარების მიზნით დაგეგმილი მასშტაბური ინფრასტრუქტურული სამუშაოების შესახებ ინფორმაცია უშუალოდ პროექტის განმახორციელებელი კომპანიის გასლენდის დამფუძნებელმა ხანოხ კასმა მიაწოდა. სამინისტროს დაცული ტერიტორიების სააგენტოს წარმომადგენლებთან ერთად გააცნო. შოთა რეხუაშვილმა რეგიონის განვითარების პროცესში მსგავსი მოცულობის საინვესტიციო პროექტების მნიშვნელობაზე გაამახვილა ყურადღება და სტუმრებს ქვემო ქართლის ტურისტული პოტენციალის შესახებ მიაწოდა ინფორმაცია. საუბარი შეეხო დარგის განვითარების მიზნით მუნიციპალიტეტებში ცენტრალური და ადგილობრივი ხელისუფლების ერთობლივი ძალისხმევით უკვე შესრულებულ მიმდინარე და დაგეგმილ აქტივობებს. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის ირგვლივ შედგა ებრაელი ინვესტორთან შეხვედრა, რაც უკავშირდება წალკის მუნიციპალიტეტში დაშბაშის კანიონზე განსახორციელებელ საკმაოდ ამბიციურ პროექტს. ჩვენ დავსახეთ თანამშრომლობის გზები, არის ბევრი საჭიროება ურთიერთთანამშრომლობის გარკვეულად სახელმწიფოს მიერ ინფრასტრუქტურული პროექტებით მხარდაჭერის და სასიამოვნო აღინიშნოს, რომ უკვე კონკრეტულ ნაბიჯებს ვდგამთ. ჩვენ გვექნება შემდგომი პერსპექტივები სხვა მიმართულებებით, რომ შეიკრას გარკვეულად ძალიან საინტერესო ტურისტული მარშრუტი მთლიანად მხარეში, მაგრამ ეს ერთ-ერთი ამ ეტაპზე ძალიან დიდი მოცულობის და ძვირადღირებული პროექტია, რაც ხელს უწყობს ტურიზმის განვითარებას, ადგილობრივი მოსახლეობის დასაქმებას, ეკონომიკის განვითარებას, გაძლიერებას ყველა მიმართულებით, შემოსავლების წყაროების გაჩენას და ძალიან ბევრ სიკეთეს მოიტანს ეს პროექტი. ჩვენი შეხვედრა ემსახურებოდა ჩვენი პროექტის განხორციელებას, რომელსაც გეგმავთ დაშბაშის კანიონის მიმდებარედ.
დაახლოებით ინვესტიცია, რომელიც სრულად მოიცავს მიმდებარე ინფრასტრუქტურის განვითარებას. ეს გახლავთ კანიონზე შუშის ხიდის მოწყობა, საიდანაც გადაიშლება უნიკალური ხედი კანიონზე, აგრეთვე გეგმავთ ვიზიტორთა ცენტრის მშენებლობას, რესტორნის, აუზების, პარკინგის, ჩასასვლელი ბილიკის კანიონში, გეგმავთ კოტეჯების მოწყობას, მუსიკალური ფესტივალების ჩატარებას. 2017 წელთან შედარებით პირველად დადგენილი დიაგნოზით მოსახლეობის ავადობა, დაავადება და ძირითადი ჯგუფების უმეტესობაში ზრდის ტენდენციით ხასიათდება. ამის შესახებ ინფორმაციას სტატისტიკის ეროვნული სამსახური ავრცელებს. მონაცემების მიხედვით ავადობის 20 ძირითადი ჯგუფიდან მოსახლეობაში ყველაზე მეტად გავრცელებულია სუნთქვის ორგანოების საჭმლის მომნელებელი და სისხლის მიმოქცევის სისტემების ავადმყოფობები. 2018 წელს საქართველოში პირველად დადგენილი დიაგნოზით რეგისტრირებული დაავადებების რიცხოვნობა 1.9%-ით გაიზარდა. რუსთავის მასშტაბით ნომერ 1 დიაგნოსტიკური ცენტრისა და ცენტრალური საავადმყოფოს ექიმების ინფორმაციით, გარკვეული ჯგუფის დაავადებების მქონე პაციენტების რიცხვი საკმაოდ მაღალია. გაზრდილია შაქრიანი დიაბეტის, კვანძოვანი ჩიყვის და კარდიოლოგიური დაავადებები. მედიკოსები პაციენტებს ურჩევენ გამოკვლევები ჩაიტარონ და დასახმარებლად შესაბამისი პროფილის ექიმებს მიმართონ. იმატა კარდიოლოგიური პროფილის დაავადებებმა. არტერიული ჰიპერტენზიაზე წნევებზე ლაპარაკი არ არის. ენდოკრინოლოგიაში შაქრიანმა დიაბეტმა, ფარისებური ჯირკვლის დაავადებებმა, განსაკუთრებით კვანძოვანი ჩიყვის რაოდენობა კატასტროფულად არის გაზრდილი. მომართვიანობა საკმარისად კარგია. და რაც მთავარი არის, კარგია ციცრუღრი მომართვა, როდესაც კონტროლისთვის დაიბარებ ავადმყოფს და როდესაც ეს ავადმყოფი მოდის. ჩვენი საავადმყოფოს მაგალითზე შემიძლია გითხრათ და ეს არ არის მარტო წლევანდელი ამბავი, ყოველ წელს ერთი და იგივე მეორდება. ზაფხულის ცხელ პერიოდთან დაკავშირებით მატულობს გულსაღვთა დაავადებების მომართვა ასაკოვანი პაციენტების, ინფექციური დაავადების მომართვა როგორც ასაკოვანი, ასე პატარა ბავშვების. ჩაშეტევა შედარებით ვერ გეტყვით, რომ ძალიან მოიმატა, თუმცა რა თქმა უნდა, ეს დაავადებები კიდევ და კიდევ უფრო ასაკთან დაკავშირებით უფრო რთულდება და მძიმდება. კონკურსის წესით შერჩეული 5 რუსთაველი ახალგაზრდა გიდინიაში ჩვენი ქალაქის სახელით გაემგზავრება და ბიზნეს კვირეულში მიიღებს მონაწილეობას. რუსთავის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილემ ნინო ქავთარაძემ და საკრებულოს რუსთავის განვითარების ტურიზმისა და საერთაშორისო ურთიერთობების შემსწავლელი დროებითი სამუშაო ჯგუფის ხელმძღვანელმა გიგა ჟღარკავამ ახალგაზრდების ჯგუფს პროექტის ფარგლებში დაგეგმილი ღონისძიებების შესახებ დეტალური ინფორმაცია მიაწოდეს. პოლონეთში დაგეგმილ ბიზნეს კვირეულზე 5 რუსთაველი ახალგაზრდა გაემგზავრება. კონკურსში 34 აპლიკანტი მონაწილეობდა. კონკურსანტებმა გასაუბრება სპეციალურად დაკომპლექტებულ კომისიასთან გაიარეს. კომისია რუსთავში მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებით იყო დაკომპლექტებული. გასაუბრების დაწყებამდე სამუშაო ჯგუფმა კრიტერიუმები დაადგინა. კომისიის წევრები აღნიშნავენ, რომ კონკურსში საკმაოდ ძლიერი კანდიდატები მონაწილეობდნენ. ძირითადად 4 კრიტერიუმი შევიმუშავეთ, ესენი იყო დამოუკიდებლობა, ინგლისური ენის ცოდნის ფაქტორი, პრეზენტაბელურობა და ვოუ ფაქტორი. ბავშვები კონკურენცია მაღალი იყო, ჩვენ განგახარებულები ვიყავით, რომ რუსთავში ისეთი ახალგაზრდები არიან. ქონდა საუბარი, ასე ვთქვათ, დეტალებზე, რომელიც პოლონური მხარიდან არის მოთხოვნა, არის სპეც აპლიკაციები, ქცევის ნორმები და ფორმები და ასე შემდეგ. შევხვდით ახალგაზრდების მშობლებსაც. გდინიას ბიზნეს კვირეულში მონაწილეობას ახალგაზრდებთან ერთად რუსთავის განვითარების ტურიზმისა და საერთაშორისო ურთიერთობების შემსწავლელი დროებითი სამუშაო ჯგუფის ხელმძღვანელი გიგა ჟღარკავა მიიღებს. ერთი კვირის განმავლობაში გდინიაში სხვადასხვა სასწავლო კურსები გაიმართება, რომლის მონაწილეებს პოლონელი ბიზნესმენები საკუთარ გამოცდილებას გაუზიარებენ. დაგეგმილია ვორქშოპებსა და სხვადასხვა აქტივობებში მონაწილეობის მიღებაც. დღეს რუსთავის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე ნინო ქავთარაძე და კომისიის წევრები მონაწილეებსა და მათ მშობლებს შეხვდნენ. გდინიას ბიზნეს კვირეული არის მნიშვნელოვანი შანსი ჩვენთვის, რომ მივიღოთ გამოცდილება, რომელსაც მოვახმარებთ შემდეგ ჩვენი ქალაქის განვითარებას. მადლობას ვუხდით ქალაქის მუნიციპალიტეტს ამ შანსისთვის. ვფიქრობთ, რომ ღირსეულად დავიმსახურეთ ამ პროექტში მონაწილეობა, რადგან ძალიან ობიექტურად ჩატარდა გასაუბრება. მივესალმები მსგავს პროექტებს ქალაქში. დიდი მადლობა ამისთვის საკრებულოს.
ძალიან მნიშვნელოვანია ახალგაზრდებისთვის მსგავსი პროექტები, მათი შემდგომი განვითარებისთვის, არა მარტო მათთვის, მთელი ქალაქისთვის მნიშვნელოვანია. პოლონეთში ბიზნეს პიროულზე გიორგი გარდავა, თიკო მაღლაფერიძე, მათე გუმბერიძე, მარიამ ქავთარაძე და მარიამ ბირთველიშვილი მიიღებენ მონაწილეობას. რუსთავიდან ახალგაზრდებით დაკომპლექტებული დელეგაცია გდინიაში 17 აგვისტოს გაემგზავრება. ზოგად უნარებში ერთიანი ეროვნული გამოცდის მინიმალური კომპეტენციის ზღვარი აბიტურიენტების 12.9%-მა ვერ გადალახა. შეფასებისა და გამოცდების ეროვნულმა ცენტრმა ზოგადი უნარების შედეგები გამოაქვეყნა. შესაბამისად, ცენტრის მონაცემებით ზოგადი უნარების 4-ვე ვარიანტში მინიმალური კომპეტენციის ზღვარი აბიტურიენტების 87.1%-მა გადალახა. შედეგების სანახავად აბიტურიენტებს სისტემაში პირადი ნომრით და საიდენტიფიკაციო ნომრით შეუძლიათ შესვლა. შედეგებთან ერთად სისტემაში აბიტურიენტის შრომის ასლი და მიღებული ქულაა განთავსებული. ზოგადი უნარების გამოცდაში მინიმალური კომპეტენციის ზღვარი პირველი და მესამე ვარიანტის შემთხვევაში 22 ქულა, ხოლო მეორე და მეოთხე ვარიანტის შემთხვევაში 24 ქულაა. მინიმალური კომპეტენციის ზღვარი, ანუ გამსვლელი ქულა, პირველ და მესამე ვარიანტებში არის 22 ქულა. რაც შეეხება მეორე და მეოთხე ვარიანტებს, ამ შემთხვევაში გამსვლელი ქულა არის 24. შესაბამისად, აბიტურიენტები, ვინც მიიღეს 24 ქულაზე ნაკლები, გამოეთიშებიან საკამათო პროცესს. ზოგადად ჯამურად რომ ვთქვათ სტატისტიკა, მთლიანად 12.9% აბიტურიენტებისა გამოეთიშა ამ პროცესს, რადგან მათ ვერ გადალახეს მინიმალური კომპეტენციის ზღვარი. კოსტავას გამზირზე რეაბილიტაცია გრძელდება, ტენდერში გამარჯვებულმა კომპანიამ ფასადების შეღებვა დაიწყო. პროექტის ფარგლებში კოსტავას გამზირის 23 საცხოვრებელი კორპუსიდან 36 კორპუსის შენობის ჩათვლით ფასადები სრულად რეაბილიტირდება. სამუშაოებისთვის 297,000 ლარია გამოყოფილი. შეგახსენებთ, კოსტავას გამზირის გზის საფარის რეაბილიტაციაზე რუსთავის მერიამ ტენდერი უკვე გამოაცხადა. წინადადებების მიღება 9 აგვისტოს დაიწყება და 14 აგვისტოს დასრულდება. სამუშაოების ფარგლებში კოსტავას 21-დან მეტალურგიულ ქარხნამდე მისასვლელი გზა მოასფალტდება. მონაკვეთზე გარე განათებები დამონტაჟდება. სატენდერო პროცედურების დასრულების შემდეგ მეტალურგიულ ქარხნამდე მისასვლელი სანიაღრო სისტემების სამუშაოები იგეგმება. ტროტუარებზე და ხეივანში სარწყავი სისტემაც მოეწყობა. სატენდერო ხელშეკრულების ღირებულება 3.360.210 ლარს შეადგენს. კოსტავას გამზირის 23 ნომრიდან დაწყებული 26 ნომრის ჩათვლით იღებება ყველა კორპუსი, ამასთანავე კეთდება ფასადების რეაბილიტაცია საფუძვლიანად. დაიწყო პროექტი მაისის თვეში და ოქტომბერ-ნოემბრის თვეში დასრულდება მთლიანად. 1-დან 30 აგვისტოს ჩათვლით ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის მოძრავი სერვის ცენტრი გადასახადის გადამხდელებს 35 ლოკაციაზე მოემსახურება. მოძრავი სერვის ცენტრი იმ რეგიონებში გადაადგილდება, სადაც შემოსავლების სამსახურის სერვის ცენტრები არ განთავსებულა. გადასახადების გადამხდელებს შესაძლებლობა ექნებათ მათთვის ხელსაყრელ დროსა და სივრცეში დასახლებული პუნქტიდან გაუსვლელად სასურველი მომსახურება დროულად მიიღონ. შემოსავლების სამსახურის მოძრავი სერვის ცენტრი ქვემო ქართლის რეგიონსაც გაივლის. მარშრუტის მიხედვით მომსახურების მიღება მარტყოფის მაცხოვრებლებს 12 აგვისტოს მარტყოფის ქუჩის პირველ ნომერში საზოგადოებრივი ცენტრის მიმდებარე ტერიტორიაზე შეეძლებათ. 14 აგვისტოს მოძრავი სერვის ცენტრი ნორიოში გადაინაცვლებს და მოსახლეობას სერვის მუზეუმის მიმდებარე ტერიტორიაზე შესთავაზებს. ნადირობის სეზონი 2019 წლის აგვისტოს მეოთხე შაბათს გაიხსნება გადამფრენ ფრინველებზე. ნადირობის მსურველებმა ნადირობისას თან უნდა იქონიონ გარემოდან გადამფრენი ფრინველების ამოღებაზე დაწესებული მოსაკრებლის გადახდის დამადასტურებელი ქვითარი და შესაბამისი ორგანოს მიერ გაცემული შესაბამისი სანადირო თოფის შენახვისა და ტარების უფლების დამადასტურებელი დოკუმენტი. მოსაკრებლის გადახდა საქართველოს ნებისმიერ ბანკშია შესაძლებელი. ნადირობის აკრძალული მეთოდების ნადირობისთვის დაშვებული გადამფრენი ფრინველების სახეობების ჩამონათვალის და ნადირობის ვადების შესახებ დეტალური ინფორმაციის მიღება დაინტერესებულ პირებს სამინისტროს ოფიციალურ ვებ გვერდზე შეუძლიათ.
ზოგადად საქართველოს ტერიტორიაზე გადამფრენ ფრინველებზე ნადირობა ნებადართულია სეზონის დროს, მხოლოდ და მხოლოდ აღკვეთილებში, სადაც არის ეროვნული პარკები და ნაკრძალები არ არის დაშვებული ტენდენცია. 24 საათიანი რეჟიმი გვაქვს ჩვენ პატრულირების და 24 საათიან რეჟიმში სწრაფი რეაგირების თანამშრომლები ავტომანქანის საშუალებით და ასევე სადაც ავტომანქანა ვერ უდგება ფეხით პატრულირების საშუალებით აწარმოებენ მონიტორინგს. ქრონიკაში ტრადიციულად ამინდის პროგნოზის დროა. 1 აგვისტოს მზიანი ამინდი იქნება, ჰაერის მინიმალური ტემპერატურა ღამით +23 გრადუსი დაფიქსირდება, ხოლო დღისით +22 გრადუსამდე მოიმატებს. ქარი 10-15 მეტრი წამში სიჩქარით დაუბერავს, თუმცა დრო გამოშვებით 17-22 მეტრამდე გაძლიერდება. უფრო დეტალურად ნახოთ, როგორი ამინდია მოსალოდნელი ქვემო ქართლის მუნიციპალიტეტებში. წალკა დღისით 27, ღამით 13 გრადუსი. დმანისი დღისით 27, ღამით კი 14 გრადუსია ნავარაუდები. თეთრი წყარო დღისით 30, ღამით 18 გრადუსი. ბოლნისი დღისით 22, ღამით ასევე 19 გრადუსია ნავარაუდები. მარნეული დღისით 35, ღამით 22 გრადუსი. გარდაბანი დღისით 27, ღამით 23 გრადუსი. რაც შეეხება თბილისს დღისით 34, ღამით კი 21 გრადუსია ნავარაუდები. როსტოვში დღისით მაქსიმალური ტემპერატურა 27 გრადუსი იქნება, ხოლო ღამით 23 გრადუსამდე დაიწევს ტემპერატურა. დღეისთვის სულ ეს იყო, თვალი ადევნეთ ჩვენს ოფიციალურ Facebook-სა და საიტს, რომელიც მუდმივად განახლებად რეჟიმში მუშაობს. ნახვამდის.